ეს სისხლიანი რეჟიმო, თქვენ მისამართით ტრიბუნიდან ვამბობ, ეთერში ვამბობ, არ მეშინია. მე ჩემი ტკივილი მეყო, თქვენ მისამართით ჯალათებო. თქვენ თქვენ შვილებს ტუჩებში კოცნით და ჩვენ ჩვენ შვილებს საფლავებზე ვკოცნით. ეს გაითავისეთ. თქვენ მორალ ღირსება და კარგულებო თქვენ. რამდენი უდანაშაულო დედა შავებით შემოსეთ, თქვენ ხართ ესე, რამდენი უდანაშაულო დედას მოუსწრაფეთ სიცოცხლე და დაასამარეთ, რამდენი უდანაშაულო ოჯახი გაბარდახეთ, განადგურეთ, ეს ჯალათებო, თქვენ მორალ ღირსება და კარგულებო, თქვენ კიდევ გამოდიხართ, კიდევ პოლიტიკაში ჩამოდიხართ და მცდელობა გაქვენ ხელისუფლებაში დაბრუნებისა. აი იმ ჯალათების მისამართით ვამბობ. ნუ თუ მორალი არ გაგაჩნიათ, თქვენ ხელისუფლებაში დაბრუნებაზე ზედმეტია ლაპარაკი კაცო. თქვენ ღმერთმა რომ გააჩინა ჰაერი, საქართველოს ჰაერი არამია თქვენთვის. თქვენ საქართველოს ჰაერს არ უნდა სუნთქავდეთ თქვენ.